თუმცა და თავარი რაც აღნიშნა ბატონმა გოჩამ და ბატონმა დავითმა არის ის რომ კომისიის წევრები ჩვენ ახლა მაინც გამოვედით მორალურ ზნეობრივი ნორმებიდან იურიდიული რა თქმა უნდა პირველ რიგში მაგრამ აი ეს კომფორტული გარემო შეიქმნა სწორედ ისეთი რომ არ ყოფილიყო რაიმე ზეწოლა რაიმე პირიქით თავიდან მიდიოდა საუბარი თუ რას აკეთებს ადამიანი თავის სამუშაო ადგილზე და ამის შემდეგ უკვე როდესაც ის შემოვიდოდა დიალოგში შემდეგ ისმებოდა კითხვები და შემდეგ უკვე აი შვიდ გარემოში იყო ისეთი ადამიანებიც რომლებსაც კითხვაც ვერ დაუსვით თქვენ წარმოიდგინეთ ადამიანი იყო რამოდენიმე რომელსაც დაუსვით კითხვა სტრესული მდგომარეობა მიიღო და ნუ ეხა იქ უკვე რაღაც დროის შემდეგ ისევ მოგვიწია მასთან გასაუბრება. საჯარო მოხელეებისთვის ნამდვილად არ აქვს ჩვენთვის განსხვავება. არა განსხვავება და ამას თვითონ საზოგადო ამაში თვითონ საზოგადოება დარწმუნდება, იმიტომ რომ პარტიული ნიშნით თუ მიუდგებით ჩვენ ეგ არ გამოიწვევს კარგ შედეგს და საერთოდ არ ცვაპირებთ ამას. მე მგონი კომისია ორი კვირა მუშაობს და ჩვენ ერთმანეთს უკვე რაღაც კულუარულად ერთმანეთს ისედაც ღიათას ვესაუბრებოდით და არანაირი პარტიული რომელიმეს მხრიდან კომისიის წევრის მხრიდან მე მგონი არც დაფიქსირებულა და არც დადასტურებულა ელემენტარულს გეტყვით აქ ჩვენ ქალაქში პარტიულზე უფრო მეტად მუშაობს ზოგიერთი სხვა ტიპის ასე ვთქვა დახლობლური ურთიერთობები ნათესაური ოჯახური და ამას უნდა ვერიდოთ უფრო ჩემი აზრით მე მგონი ვიდრე თუმცა ბატონო ირაკლის თქვენ ჩვენს გადაცემაში ток-შოუ თემაში განაცხადეთ რომ იმ ნაციონალების წინააღმდეგ რომლებიც თქვენი სიტყვებით რომ ვთქვათ მართალი ძანდებით და თქვენ ხალიც არაგი კანკალდებოდა ესე მისცემდით მის წინააღმდეგ კი ბატონო მე ვთქვი რომ ბოროტმოქმედების წინააღმდეგ მიცემეთკი და სხვათა შორის ბანკ მე ჩემთვის ჩანიშნული ინფორმაცია მოწოდებული რა თქმა უნდა როგორც პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარე ქართული ოცნების მომდიოდა ინფორმაცია მათონ პიროვნების შესახებ და თქვენ წარმოიდგინეთ არ დამჭირდება მე ბევრი ასე ვთქვათ რამე ძალისხმევა ამ პიროვნებების წინააღმდეგ იმიტომ რომ მათმა ფაქტიურად მე ვინც ვიცი ვინც ამას აკეთებდა ვერ გაცეს პასუხი კითხვებს აქედან გამომდინარე ჩემი რაიმე ჩარევა ამ ტიპის გამორიცხულია მაგრამ დამეწუნებით ამას. ასე ბოროტმოქმედები არიან თქვენ როგორ ფიქრობთ ისინი უნდა დარჩინეს საჯარო სამსახურებში? არა, ელემენტარულად პასუხი მე რომ აი როგორი რაღაცა არის, ცით, ვინც არის პროფესიონალი, მას ვერ დააძალებ შენ ღრმად შევიდეს რომელიმე პოლიტიკური პარტიის რაღაც გავლენის ქვეშ. ისინი თავის საქმეს აკეთებენ, აი ეგრე არის. აი კარგი ბუღალტერი მაგალითად არა, ფინანსისტი. არ წავა ის და არ დაიწყებს რაღაც აქტიურობას იმის გამო. ეს სწორედ ვისაც ცოდნის ნაკლებობა აქვს, ისინი ცდილობენ რომ აი იმ არასწორი ასე თქვა დავალებების მეშვეობით მიიღონ და თბილი სამუშაო ადგილი. აი ამის წინააღმდეგ არის სწორედ ეს. ვინაიდან შემონახულობა